პარლამენტის პლენარულ სტომაზე დღეს განათლებისა და მეცნიერების მინისტრს გიორგი ამილახვარს მოუსმენენ. მინისტრის საათის ფორმატში ამილახვარის უწყების მიერ გაწეულ მუშაობის ანგარიშს წარადგენს და დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. Მოუწოდებთ საქართველოს ოფიციალურ პირებს დაასრულონ უარყოფითი მოვლენები დეტალურად და დროულად გამოიძიონ ძალადობისა და დაშინების დასაბუთებული აქტები. ამის შესახებ ევროკავშირის საგარეო სამსახურის პრესპიკერის პეტერ სტანოს განცხადებაში ანათქვამი. ევროკავშირი წუხილს გამოთქვამს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების პოლიტიკური ლიდერების, სამოქალაქო აქტივისტებისა და ჟურნალისტების მიმართ დაშინების მუქარისა და ფიზიკური თავდასხმების მზარდი რაოდენობის გამო. ისინი შეშფოთებას გამოხატავენ ევროკავშირის ღირებულებების შესახებ გავრცელებულ დეზინფორმაციას. Stand up of Shirabit, Evrokavshiri Mouzodeb Sakartolus Halisuplebas, Tavishai Count Starigans Hadebebis Gan, Romelit Sakartolus, Evrokavshirisk and Mimartul Kats Hadebul, Mistra Pebbs, Arshe Sabamepada, Mists of Quet Neptan, Sakartolus Urtier Tobebs, Uar Opita Dai Sakeba, Amjamet Evrokavshirigan Hilos, Ola Variants, Riagirabistus Utshori Gavlenis Kamchurolubis Sakeb Canonis Mirebasada, Swak Medebebs, Romelit Sakartolusi Democratia Sadek, Anonis Uzenais of Asir Sutris, Kans Hadebashaknish Tuliaromisini Akzalaben Sakartolus, Musaklobis, Querchit Comestam Harsucharen, but არჩევანს დემოკრატიისა და ევროპული მომავლის სასარგებლოდ. Საქართველოს და სომხეთის დაინტერესებულები არიან დაუახლოვდნენ ევროკავშირს და ერთიან ბაზარს. Ამის შესახებ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ჯიმ ობრაიენმა რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, მსგავსი ინტეგრაცია შესაძლებელია მხოლოდ ერევანსა და ბაქოს შორის შეთანხმების ხელმოწერის შემთხვევაში. Როგორც ჯიმ ობრაიენმა აღნიშნა, ეს დოკუმენტი შესაძლებლობას იძლევა ჰქონდეს სავაჭრო გზა, რომელიც ყაზახეთიდან თურქეთში გაივლის და ხმელთაშუა ან შავი ზღვიდან გამოვა. Მისი განცხადებით, ეს მარშრუტი შეავსებს უკვე არსებულ მარშრუტს, რომელიც აზერბაიჯანის ტერიტორიიდან საქართველოში შავ ზღვასთან გადის. ობრაიენის თქმით, ეს ორი მარშრუტი ერთად ცენტრალური აზიის ქვეყნებს მსოფლიო ბაზარზე რუსეთისა და ჩინეთისგან დამოუკიდებელ წვდომას მისცემს, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ მხარს უჭერს. Didi Shudeulis, ლიდერებმა გაყინული რუსული აქტივების გამოყენებით უკრაინისთვის 50 მილიარდი დოლარის გამოყოფის შესახებ შეთანხმებას მიაღწიეს. Ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო France Press-ი ელისეის სასახლეზე დაყრდნობით ავრცელებს. Მათი ინფორმაციით უკრაინა კრედიტს 2024 წლის ბოლომდე მიიღებს. გადაწყვეტილება სავარაუდოდ ოფიციალურად დიდი შვიდეულის 13-14 ივნის დაგეგმილ სამიტზე დამტკიცდება, რის შედეგადაც ქვეყნებს მოუწევთ მისი განხორციელების ტექნიკური ასპექტების დადგენა. შეგახსენებთ საუბარი ამერიკის შეერთებული შტატების წინადადებაზე, რომელიც უკრაინისთვის 50 მილიარდი დოლარის კრედიტის გადაცემას ითვალისწინებს და თანხა რუსეთის გაყინული აქტივებიდან მიღებული შემოსავლიდან დაიფარება. ამერიკის შეერთებული შტატები და უკრაინა დღეს უსაფრთხოების ორ მხრივ შეთანხმებას ხელს მოაწერენ. ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში თეთრი სახლის მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, ამერიკის შეერთებული შტატებისა და უკრაინის პრეზიდენტები ჯო ბაიდენი და ვოლოდიმირ ზელენსკი იტალიაში დიდი შვიდეულის სამიტის ფარგლებში გამართავენ მოლაპარაკებებს. თეთრი სახლის წარმომადგენლის თქმით, ეს იქნება ნათალი განაცხადი იმის შესახებ, რომ მათი მხარდაჭერა გრძელვადიანია და გარანტი იქნება თანამშრომლობის განსაკუთრებით თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროებში. სალივანის განმარტებით შეთანხმება ხელ შეუწყობს ასევე უკრაინელი სამხედროების განვითარებას. Სომხეთის პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის განცხადებით, სომხეთი კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციიდან გამოვა. მას არ დაუსახელებია კონკრეტული დრო თუ როდის დატოვებს ქვეყანა ორგანიზაციას. შეგახსენებთ, კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია მთავრობათა შორის სამხედრო ალიანსია, რომელსაც ხელი 1992 წელს მოეწერა რუსეთის, სომხეთის, ტაჯიკეთის, უზბეკეთის, ყაზახეთისა და ყირგიზეთის მიერ.